სახელითა მამისათა დაძისათა და სულისაწმინდისათა ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო, ძმანო და დანო. დღეს მეზვერე და ფარისევლის კვირა არის. ჩვენ უკვე შეუდექით დიდი მარხვის დღეებს. ამ კვირას პირველად იქნა გამოყენებული ღვთისმსახურებაში მარხვანის წიგნი, რომელიც იკითხება მხოლოდ დიდი მარხვის წინ და უშუალოდ დიდი მარხვის დღეებში. და ეკლესიამ დაიწყო მზადება არა თუ დიდი მარხვისთვის, არამედ ქრისტეს აღდგომის დღესასწაულისათვის. და ჩვენც როგორც ეკლესიის შვილები, ქრისტეს სამწყსოს წევრები, ჩვენც შეუდექით ამ დღეების ლოცვით წესს და ნელ-ნელა საკუთარ თავს ვამზადებთ ჯერ დიდი მარხვის წმინდა დღეებისათვის და შემდგომ უკვე ქრისტეს აღდგომის დღესასწაულისთვის ამ დღეების განმავლობაში. და როგორ გვამზადებს ჩვენ ეკლესია, როგორ უნდა შეუდგეთ ჩვენ დიდ მარხვაში, კი არ უნდა ზოგჯერ ესე ვთქვათ, ჩვენ დიდ მარხვას ვიწყებთ ასე გაქანებული, რომ ვიტყვით, თითქოს სადღაც რო ჩქარობ ადამიანი და რაღაცა იქ უკვე გამავალ მატარებელს რო შეახტები. ამგვარად კი არ უნდა დავიწყოთ დიდი მარხვის დღეები და ამაში რავს გულისხმობ. ჩვენ ხშირად ფიქრობთ, ახლა დაიწყება მარხვა, მე რაღაც თავის შეკავება მომიწევს რაღაც საკვებ პროდუქტებზე, ფიქრობთ, რომ ახლა მე რაღაცა მაწუხებს, ამას როგორ გავაკეთებ, უნდა ამის თაობაზე დაველაპარაკო და ასეთი შფოთვა და ფიქრები გვაქვს. მაგრამ ეკლესია პირდაპირ გვეუბნება თუ როგორ უნდა მოვემზადოთ ჩვენ დიდი მარხვისათვის და აი დღევანდელი დღე, რომელშიც იქნა წაკითხული წმინდა სახარებიდან მეზვერე და ფარისევლის იგავი, არის ერთ-ერთი მაჩვენებელი თუ როგორ უნდა შევიდეთ ჩვენ დიდ მარხვაში და როგორ უნდა გავიაროთ ეს წმინდა დღეები. ასეთივე იყო წინა კვირაც, როდესაც ეკლესიამ ჩვენ მოგვითხოვა ზაქე მეზვერის შესახებ. და დღესაც მაცხოვარი თავის მოწაფეებს შემდგომ იგავს მოუთხრობს. აქ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავაკვირდეთ თუ ვინ არის მთხრობელი. მთხრობელი არის თავად მაცხოვარი. და ის ყვება შემდეგ ამბავს. სოლომონის ტაძარში შევიდა ორი ადამიანიო. ერთი იყო ფარისეველი, ხოლო მეორე მეზვერე. ფარისევლები იყვნენ ერთ-ერთი
ებრაული საზოგადოების იმდროინდელი ებრაული საზოგადოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯგუფის წევრები, რომელთაც პატივს მიაგებდნენ იმის გამო, რომ მათ კარგად იცოდნენ საღვთოს ჯული, მოსეს ჯული, მისდევდნენ მას, იცავდნენ იმ წესებსა და ტრადიციას, რომელიც იყო დამკვიდრებული ებრაელთა საზოგადოებაში. ესენი წარჩინებული ადამიანები იყვნენ თავისი საზოგადოებისა და მათ მეორე ადამიანი, მეზვერე, ეს იყო ადამიანი აბსოლუტურად საპირისპირო დამოკიდებულებას, რომელიც საპირისპირო დამოკიდებულებას ღებულობდა საზოგადოებიდან. მეზვერე, ანუ მებაჟე, როგორც მოგეხსენებათ, ბაჟი სამკრეფი, რომელიც იმ დროს ემსახურებოდა დამპყრობელს, ანუ ოკუპანტს და ამ შემთხვევაში ეს დამპყრობელი იყო რომის იმპერია და რომის საჯარისო გარნიზონები იდგნენ იმ დროისათვის იუდეაში და ისრაელში და ეს ადამიანები ხარკს კრებდნენ, რა თქმა უნდა, რომის იმპერიის სასარგებლოდ. რამე თუ ნაწილი იყო რომის იმპერიისა იმ დროს ებრაელთა სამეფო და არა მხოლოდ ის, არამედ მრავალი სხვა ქვეყანაც. და მოგეხსენებათ, რომ რომის იმპერია იმ დროს იყო წარმართული და იმპერატორებს მიაგებდნენ პატივს ისე, როგორც ღვთაებას, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, როდესაც იმპერატორის ქანდაკებები შეტანილი იყო იერუსალიმის ტაძარში და ამან გამოიწვია დიდი შფოთი, მღელვარება და შეტაკებები ებრაელთა და რომაელთა შორის, რომაელ სამხედროებთან და აი ერთ-ერთი ამ ორი ტაძარში შესული ადამიანთაგან არის ეს მეზვერე, მებაჟე. ეს ორი ადამიანი შედის ლოცვისთვის, იმისათვის, რომ ილოცოს ღვთის წინაშე და მაცხოვარი აღწერს მათ ლოცვას. ამბობს თუ როგორ ილოცა ერთმა და როგორ ილოცა მეორემ. ის არ ამბობს, რომ ან ერთია კარგი, ან მეორეა ცუდი, არა. ის აღწერს მათ ლოცვას და აქ ლოცვიდან, ანუ ტაძარში ყოფნიდან გამომდინარე, შემდგომ აკეთებს უკვე დასკვნას. და ბრძანებს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომ მეზვერე ფარისეველი შემდეგნაირად ლოცულობდაო, გმადლობ შენ უფალო, რომ მე არა ვარ ისე როგორც სხვა ადამიანებიო, ისეთი როგორც სხვა ადამიანებიო, თუნდაც აი ეს მეზვერეო. მარხულობო, კვირაში ორჯერ მარხულობო, ლოცულობო, ჩემი შემოსავლის მეათეც წირავ ტაძარსო.
და მეზვერე კი შემდეგნაირად იდგაო ღვთის წინაშე და ლოცულობდაო. იდგა ისე, რომ თავს ვერ წევდა, ანუ თავმოდრეკილი, მდაბლად დგომი მეზვერე გულში ირტყამდაო მჯიხს და ამბობდაო, ღმერთო, მილხინე მე უძღებსა ამასო. და აი ადამიანები ტაძარში შესულები ლოცვისთვის, იმისათვის რომ ღმერთთან გააბან საუბარი და მიიტანონ თავიანთი სათხოვარი, თუ ღმერთი ადიდონ, აი ამ ორ ადამიანს შორის ერთი იდგა, ესე ვთქვათ, გამართული ზურგით, იდგა ამაყად, რომ მას აქვს უფლება ღმერთს მიმართოს და ამ თავის უფლებას ღმერთთან მიმართვისა ამას აკეთებდა, თუნდაც რო ყოფილიყო, თქვათ, ეს ასე სიამაყით ნათქვამი ლოცვა, შესაძლოა, რომ უფალი ამას არ ჩაუთვლიდა ესე ვთქვათ, ცოდვაში, იმიტომ რომ ადამიანები ვართ და ხან ვამაყობთ, ხან თავი მოგვაქვს, ხან თავმოწონება გვაწუხებს, ხან კიდევ პირიქით სასოწარკვეთილებას მივეცებით და ასე ცვალებადია ჩვენი ხასიათი. მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ფარისეველი მეორე ადამიანის ხარჯზე იწონებდა თავს და აქედან გამომდინარე მიაჩნდა, რომ მას აქვს უფლება ღმერთს მიმართოს, იმიტომ რომ ის არ არის ისეთი ცოდვილი, როგორიც არის მეზვერე. ანუ მან სრულიად უგულებელს ყო ცნება მოსეს ჯულისა, ბიბლიისა, გიყვარდეს მოყვასი შენიო. მან დააკრინა მის გვერდით ყოფი ადამიანი, ისე და რომელიც ლოცვ მივიდა ტაძარში, შეურაცხო შინაგანად, იმიტომ რომ ჩათვალა, რომ მას არა აქვს ამის უფლება ღმერთთან ურთიერთობის, იმიტომ რომ მრავალი ცოდვა აქვს. ხოლო მეზვერე იდგა და თავის თავს შეურაცხყოფდა და აი ეს ჯიღი, რომელსაც ის გულზე ირტყამდა, ზუსტად ნიშანი იყო იმისა, რომ ის თავის ცოდვასაც განიცდიდა და თავისი გულის გაწმენდა უნდოდა, იმიტომ რომ კერჩი არის გული და გულში კიდევ არის ან სათნოება, ან ვნებები. ხან კიდევ ორივე ერთად. უმეტესად ასეა. და ერთადერთი, რასაც ამბობდა ეს მეზვერე, იყო ღმერთო, მილხინე უძღებსა ამასო. ღმერთო, მაპატიე და მომეც სიკეთე მე უძღებს, ანუ გაუმაძღარს ცოდვით გაუმაძღარს. ამას აღიარებს მეზვერე. აქ არ არის საუბარი, რომ ამ ადამიანს ბევრი ცოდვები ჰქონდა, ის თავისი სამსახურიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით, რომ
სამსახურებრივი ცოდვები ექნებოდა მას, სხვა დანარჩენზე პირად ცოდვებზე არ არის საუბარი, მაგრამ ამ ადამიანისათვის ეს იყო სამძიმო და მტკივნეული. და მაცხოვარი ამგვარად ასრულებს იგავის მოთხრობას, რომ გეტყვით თქვენო, რომ ამ ორი ადამიანისგანო ორი ადამიანთაგან გამართლებული ტაძრიდან გამოვიდაო მეზვერეო. რამე თუ ვინცო აღიმაღლოს თავითვისი იგი დამდაბლდესო, ხოლო ვინც დაიმდაბლოს თავითვისი იგი ამაღლდესო. და მეზვერე იმდაბლებდა თავს ღვთის წინაშე. ის იმდაბლდებდა თავს, ის თავის თავს თვლიდა, რომ არ არის ღირსი ამაყად დგომისა უფლის წინაშე, არ არის ღირსი, რომ სთხოვოს უფალს რაღაცეები, თავი იმართლოს, თავის სიკეთეებზე ისაუბროს. ის ამბობდა, ღმერთო, მილხინე უძღებსა ამას. ის საკუთარ თავს იმდაბლებდა. ხოლო ფარისეველი კი პირიქით თავის თავს აღიმაღლებდა უფლის წინაშე. ლაპარაკობდა თავის სიკეთეებზე, თავის სათნოებებზე. რას აკეთებდა კარგს, როგორ იცავდა სჯულს და იმაზე მეტსაც კი აკეთებდა ეს ფარისეველი, რაც სჯულით იყო მოცემული. მაგრამ ეს ლაპარაკი აღვივებდა მის პატივმოყვარეობასა და ამპარტავანებას. და ღვთის წინაშე იმან, ვინც დაიმდაბლა თავი, ის გაცილებით ამაღლებულად გამოჩნდა. ძვირფასო ძმანო და დანო. და თუ დავაკვირდებით ჩვენ დღევანდელობის სულისკვეთებას, ყველგან გვესმის, რომ შენ უნდა ილაპარაკო შენს წარმატებებზე, შენს მიღწევებზე, შენს სიკეთეებზე, საკუთარ თავს რეკლამა უნდა გაუკეთო. აი დღევანდელობის მოთხოვნა ასეთია ყველგან. იქნება ეს მასმედია, თუ მიდიხარ შენ სამსახურში, ვინც უფრო მეტად საკუთარ თავს წარმოაჩენს, ესე იგი, მას მეტ პატივს მიაგებენ. ბავშვებსაც ამას ვასწავლით სამწუხაროდ. და ხშირად ბავშვები სამწუხაროდ ვერ გებულობენ, თუნდაც თუ უფროს ესმის, რომ სამსახურში მიღებისას მან უნდა თავისი CV წარადგინოს და იქ თავისი მიღწევები ჩაწეროს. ბავშვებს ეს გამოსდით როგორც ტრაბახი. და ტრაბახი არაფრის მომტანი არ არის. იმიტომ რომ აღვივებს პატივმოყვარეობას და ხშირად ვინც ბევრს ტრაბახობს, იმას არაფერი არ გამოსდის. და აი ამგვარად დავაკვირდეთ, ძვირფასო ძმანო და დანო,
ჩვენ რას ვატარებთ საკუთარი თავის შიგნით. აი ამ სურვილს რომ წარმოჩდეთ ყველგან და ყველაფერში და ასე ვთქვათ საკუთარი თავი სხვაზე მაღლა დავაყენოთ. თუ პირიქით მე მახსოვს ჩემს ახალგაზრდობაში ადამიანი რომელიც ტრაბახა იყო დიდ პატივს არ იმსახურებდა. და კიდევაც უფროსები ამას ასწავლიდნენ უმცროსებს რომ ნუ იქნები ტრაბახა საკუთარ თავზე ნუ ილაპარაკებ. იმიტომ რომ ეს არ არის ლამაზი და მისაღები. მით უმეტეს მაშინ, როდესაც უადგილოა ეს და არც არავინ გეკითხება ამას. დღეს პირიქით ვცდილობთ რომ საკუთარ თავზე ვილაპარაკოთ და მეორე ადამიანის ასე ვთქვათ თუ გაგვახსენდება ხომ კარგი თუ არა და უფრო მეტად საკუთარ თავზე. და ეკლესია ჩვენ გვიჩვენებს ზუსტად თუ როგორ უნდა დავიწყოთ ჩვენ და როგორ უნდა გავიაროთ დიდი მარხვის დღეები იმისათვის რომ აღდგომის სიხარული შემოვიდეს ჩვენს გულში. ჩვენ უნდა დავიმდაბლოთ თავი ღვთის წინაშე და მოყვასის მიმართ ჩვენ არ უნდა გქონდეს ქედმაღლური და თავმოწონების აზრები და ფიქრები და სურვილი რომ მასზე მაღლა გამოჩდეთ და საკუთარი თავი დავაყენოთ. ამიტომაც არის წმინდა წერილში ნათქვამი რაც საკუთარი თავისთვის გინდოდეს ის გინდოდეს მოყვასისთვისაც. თუ ჩვენ არ შეგვიძლია უკეთესი უსურვოთ მოყვას როგორც ამას ქრისტე გვასწავლის ან როგორ მაგალითად ჩვენ გვაძლევენ წმინდანები ყოველ შემთხვევაში ის უსურვოთ რაც ჩვენ საკუთარი თავისთვის გვინდა. ყველა ვითარებაში შინაგანად ეს სურვილი ვატაროთ ძვირფასო ძმანო და დანო და აი ამგვარად თუ ჩვენ დიდი მარხვის დღეები გავიარეთ, ანუ ღვთის წინაშე თავის დამდაბლების და მოყვასის მიმართ არა ამპარტავანებითა და ქედმაღლობით, არამედ სიკეთის სურვილით, მაშინ აღდგომის სიხარული ჩვენს გულში ძალზე ძლიერად შემოვა და ეგ სიხარული გაგვყვება ჩვენ შემდგომაც. და სიხარული არის ის, რაც ყველა ჩვენგანი ამ ცხოვრებაში ეძიებს. და ზოგჯერ ის ძალზე ახლოს არის. ზოგჯერ ძალზე მარტივია. მაგრამ ჩვენ თვითონ ვართულებთ ჩვენ ცხოვრებას ჩვენი არასწორი განწყობებით და შემდგომ უკვე ქმედებებითაც.
მერთმა დააგლოცოთ ძვირფასო ძმანო და დანო და უფალმა ყველას შეგვაძლებინოს ღვთის სიტყვის შესრულება. ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს, რომ თუ რამეს ვაკეთებ როგორც ეკლესიის წევრი, ვაკეთებ წმინდა წერილის ცნებას, ამას ვაკეთებ ქრისტეს გულისათვის. და თუ ვაკეთებ ქრისტეს გულისათვის, მასში ქრისტეც ახლოს არის ჩემთან. ჩვენთან არს ღმერთი.